რაფინია და რა მომენტი! პირდაპირ მეკარეს აიღო და ჩემპიონი არის სანდრექსა! სანდრექსა მოიგო იბერლიგა, კი იბერლიგის გამარჯვებული არის სანდრექსა! მაშინ როდესაც ძალიან ბევრი კარგი მომენტი ქონდა. ძალიან ბევრი კარგი მომენტი ქონდა. მახარას შეეძლო გაეტანაბრებინა, მაგრამ არა. ანდრექსამ მოახერხა გოლის გატანა. ანდრექსამ ბევრი გოლის გატანა მოახერხა მიმდინარე თამაშში და ახლა კი ბატონო, სანდრექსა არის ჩემპიონი და კი ბატონო, სწორედ მან მოიგო 10,000 ლარი და სწორედ სანდრექსა წარადგენს საქართველოს ევროპის ჩემპიონატზე. სანდრექსა ჩემპიონია. სანდრექსა გამარჯვებულია, რომელიც 10,000 ლარის გარდა მოიგებს თავის კუთვნილ ტიტულს და რა თქმა უნდა, სანდრექსას ექნება შანსი, რომ საქართველოც ასახელოს. დიდი მადლობა, ვინც ჩვენთან ერთად იყავით. ძალიან დიდი მადლობა, ვინც დღეს ჩვენთან ერთად იყავით და სანდრექსას ულოცავთ კიდევ ერთხელ გამარჯვებას. მთელი ტურნირის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით. მადლობა ყველას, მადლობა ორივე პლეიერს პირველ რიგში, იმიტომ რომ გადასარევი ფინალი შემოგთავაზეთ. რა თქმა უნდა, ჩვენ სხვას არც ველოდით ისე გაგვანებივრეს მათ კარგი თამაშებით, თუმცა ეს იყო ალბათ ამ ტურნირის საუკეთესო მატჩი. კი ბატონო, ისეთი როგორც ფინალს შეეფერება. სანდრექსამ ძალიან ბევრი გოლი გაიტანა, ძალიან ბევრჯერ გაათანაბრა მახარამ, მაგრამ საბოლოო ჯამში სანდრექსა გახდა კიბერლიგის ჩემპიონი. ბიჭი, რომელიც 2-3 წლის წინ არავინ იცოდა კიბერფეხბურთში, მაგრამ დღეს ის ყველა მიცის, ის კიბერლიგის პროფესიონალური ლიგის ჩემპიონია, პროფესიონალური ლიგის ჩემპიონს ხედავთ ახლა თქვენ. დიდი მადლობა ვინც ჩვენთან ერთად იყავით. ვულოცავ EFC რუსთავს, ანუ საფეხბურთო კლუბს ვულოცავ, იმიტომ რომ მათი ფეხბურთელი საქართველოს კიბერლიგის გამარჯვებულია, პროფესიონალური ლიგის გამარჯვებულია. მოიცა, რაღაცას ლაპარაკობს. ეს თასი არის ჩვენი ჩემი გამომწვევი და მეტი წელია რაც სტრიმები დავიწყე და აი ძალიან დიდი დრო დავუთმე რა, მთავარი ეგ იყო რომ სტრიმზე ვიყავი ძალიან დიდ ხანს და არ ვიცი, მე მგონია რომ ღვთის წყალობით დამიფასდა ეს ყველაფერი რა, დამიფასდა ეს ყველაფერი და არ ვიცი რა, ძალიან დიდი მადლობა. არ ვიცი, აი ყველა მართლა არ ვერ ვლაპარაკობ რა, მართლა წლებია ვთამაშობ და ჩემი ოცნება იყო რომ ეს ოცნება ამეშფინა და ძალიან მახარაზეც მინდა ერთი ორი სიტყვა რო ვთქვა რა, ძალიან რთული მეტოქე იყო, მაგასაც ვიტყვი. ძალიან რთული მეტოქე იყო და აი ბოლო წუთამდე მიდიოდა ბრძოლა რა და მინდა მახარას გულშემატკივრებსაც რესპექტი და მახარას ჩემგან აქედან დიდი რესპექტი რა. ამ დონეზე აქ აი ესე თამაში ძალიან რთულია რა. დანარჩენი რა ყველაფერი ვთქვი და თქვენია ეს თასი რა, ვინც გულშემატკივრობით და ყველაფერს გვერდში მე დეთით და აი ლაივზე თითოეულ კომენტარის ავტორსაც ძალიან დიდი მადლობა რა, თქვენია ეს თასი რა. ბრავო.